გიგა, წულეისკირი, მშენებლობითა და იპოთეკით მებახშეებისაგან დაზარალებულთა ასოციაციის თავმჯდომარე იმყოფება დღეს ჩემთან სტუდიაში. გიგა, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, ძალიან დიდი მადლობა, რომ გამონახეთ, რომ პასუხობთ პოლიტნიუსის შეკითხვებს. Მოდით გითხრათ ყველაზე მნიშვნელოვანს. პანდემიამ დააზარალა ყველა სფერო, ყველა მიმართულება, განსაკუთრებით უჭირთ მოწყვლა ჯგუფებს, სოციალურად დაუცველებს. ისინი მიმართავენ სხვადასხვა ხერხებს, ხშირია იპოთეკის მოთხოვნებიც. Როგორია ამ მიმართულებით ბაზარზე სიტუაცია? Მოდით თქვენ თავად მოუყვევით მაყურებელს. Წვევისთვის მე სამეთ ქვეს მაყურებელს სამწუხარო რეალობა არის ის, რომ პანდემიამ ნამდვილად დააზარალა ისე დაზარალებული ხალხი. ეს კონტინგენტი არის ადამიანები, რომლებიც საჭიროებდნენ თანხას და მათ საბანკო ეროვნული ბანკის რეგულაციების გამო საბანკო სექტორი ვერ აზგილდას ესხებს და ეს ადამიანები მიეშურნენ კერძო მიბახშებს, ეგრეთ წოდებულს, და ახალი რეგულაციებით კერძო პირს ეგზალება კერძო პირის სასარგებლოდ იპოთეკური სესხის გაცემა. Და ამ შემთხვევაში მიბახშეებმა სრულიად კაბალური მეთოდი გამოიყენეს და მიმართეს პირდაპირ ჩვენი შეხედულებით სესხის გამართვის დანაშაულს, იმიტომ რომ ნაცვლად სასესხო ხელშეკრულებებისა გაუფორმეს თვალთვალცურად ნასყიდობა გამოსყიდვის ხელშეკრულებები. ამ ხელშეკრულების გაფორმების ხარჯზე ადამიანებს უკვე ყველანაირი ბერკეტი დაკარგული აქვთ და ეს მიბახშეები დიდი რაოდენობით ახდენენ ამ უძრავი ქონების წართმევას. ადამიანები ანუ გაზრდილია სტატისტიკური მონაცემები იმ პირების, ვინც კარგავს იპოთეკით ბინებს. დიახ, ხაი ძველი კანონმდებლობით ადამიანი, როდესაც ვერ ახერხებდა საპროცედურო განაკვეთის გადახდას, ეს ქონება მოიქცეოდა აღსრულებაზე და საახსრულების წესით ხდებოდა აუქციონის წესით ამუძრავი ქონების რეალიზაცია. მე ვახშეღებულობდა თავის თანხას 17 დანამატებით, მაგრამ სხვაობა უძრავი ქონების ღირებულების რჩებოდა ადამიანს, ვინც განკარგავდა ამ ქონებას. სამწუხაროდ ეს ბერკეტები ახლა ადამიანებს აღარ აქვთ და მიმახშეები ვინაიდან ის ხმარ დანაშაულს ჩადიან და ვითომდა ეს ქონება მათ შეიძინეს 13-ფასად ან 15-ფასად, აი ამ სისხლის სამართლის დანაშაულებრივი ნიშნებიდან გამომდინარე მოქმედებებით მთლიანად კარგავენ, ართმევენ უძრავ ქონებებს. თქვენ თავში ახსენეთ რეგულაციები, თუ მუშაობს თქვენი არასამთავრობო ორგანიზაცია სწორედ ამ რეგულაციების გაუმჯობესებაზე, იმისთვის რომ იპოთეკით დაზარალებულებმა დაუშვათ არ დაკარგონ ქონება საერთოდ. რა თქმა უნდა, ამ მიმართულები ძალიან ხისიერ მუშაობას ვაპირებთ, მაგრამ რაც შეეხება რეგულაციას, რეგულაციით აკრძალულია ფიზიკური პირის სასარგებლოდ იპოთეკის დატვირთვა. ეს არ ნიშნავს იმას, რომ კომპანიას არ შეუძლია რომ სესხი გასცეს ფიზიკურ პირზე, ან ფიზიკურ პირს არ შეუძლია კომპანიაზე გასცეს სესხი. უბრალოდ უნდა მოხდეს სასესხო ხელშეკრულების გაფორმება და არა თვალთვალცური ხელშეკრულების გაფორმება, რაც გამოიხატება ნასყიდობა გამოსყიდვაში. ნასყიდობა გამოსყიდვა სრულიად სხვა ფორმა არის. სამწუხარო პრაქტიკა ამიღებული ახლა ქვეყანაში, რომ ყველა აგულისმო მე კერძო მიბახშეებს ფიზიკურ პირებს, რომლებიც ამ თანხის დასესხებებით არიან დაკავებულები, აი ამ თვალთმაქცური გარიგებებით არიან დაკავებულები და თვითონ სახელმწიფოს კანონი იცავს ფიზიკურ პირს მოქალაქეს თვალთმაქცური გარიგებისგან. შესაბამისად, თუ სასესხო ვალდებულება არ გააჩნია მას ადამიანებმა უნდა მიმართონ სასამართლოს, ან მინიმუმ პოლიციას, ან ფინანსურ პოლიციას. სამწუხაროდ ამისი როგორ ახდენენ ეს ინსტიტუციები შემდეგ უკვე რეაგირებას, თუ გაქვთ მიდევნებული თვალი პროცესზე? აი ნახეთ, ისევ გადავალ ძველ დროში, როდესაც ხდებოდა იპოთეკით უძრავი ქონების დატვირთვა. სიტყვა იპოთეკა ეხლა გამოვილიცხა და ვინაიდან ეს იპოთეკით უძრავი ქონების დატვირთვა აკრძალული აქვთ, საერთოდ სხვა ხელშეკრულებას აფორმებენ. აი პირდაპირ თაღლითობას, თაღლითურ ქმედებას ჩადიან. ადრე მაგალითად, როდესაც ხდებოდა უძრავი ქონების იპოთეკით დატვირთვა, მაგ შემთხვევაში უძრავი ქონება მოექცეოდა აღსრულების წესით და მას ჰქონდა ფიზიკურ პირს საშუალება იმისა, რომ სამოქალაქო კუთხით ედავა მე კონკრეტულ მიბახშესთან, იპოთეკართან და სამართლებრივი ჩარჩოში მიდიოდა პროცესი. და ესე ადვილად ვერ ხდებოდა უძრავი ქონების წართმევა. და ეხლა ვინაიდან ნასყიდობა გამოსყიდვის ხელშეკრულება გაფორმებული და ამასაც 6 თვიან და 3 თვიანს აფორმებენ და ძალიან მალე გაძლევს და ადამიანები, სამართლებრივი პრაქტიკა არ აქვს, სამწუხაროდ არის დაბალი, ესე იგი ინფორმირებულობა მოსახლეობაში, რომ მათ არიციან, უნდა შეუძლიათ მიმართონ სასამართლო როგორც წესი სამწუხაროდ ამისამართებს ხოლმე პოლიციაში, პოლიცია ამისამართებს სასამართლოში, პოლიცია ეუბნება რომ ეს არის რაღაც შიდა სამოქალაქო დავა, არამედ ეს არ არის შიდა სამოქალაქო დავა, ეს არის პოლიციის პრეროგატივა, როდესაც არის თვალთვალცური გარიგება, როდესაც არის აქ საქმე გვაქვს 180-ე მოხდა, 180-ე მოხდა, 360-ე მოხდა, ეს როდესაც არის სრულჩვენება, რაც არის ქონების მითვისება, რაც არის თაღლითობა. ჩვენი მოსაზრება ის არის, რომ პოლიციამ აქტიურად უნდა იმუშაოს ამ კუთხით
მსგავს საკითხების გამოძება უნდა მოხდეს, ოდესაც ადამიანს სხვა კუთხის ხელშეკრულება გახურებული და სხვა მიზნობრივია იყო თანხის, ანუ თანხა აქვს აღებული სესხა და არა ის, რომ როგორც მევახშეები განაცხადებენ ხოლმე შემდგომ, რომ 1/5%-ად შეიძლება ქონება. ხშირ შემთხვევაში მევახშეები უბრალოდ უარყოფენ იმ სასესხობალდებულებას, უბრალოდ ამბობენ, რომ იმ ადამიანს არ იცნობენ, რომ იმ ადამიანზე არის საუბარი, ვინც მას სესხი მისცა და ვინც ყოველთვიურ პროცესს უხდი და ამბობენ, რომ მას არ იცნობენ. ეს არის პირდაპირ ისეთ სამადანაშაული და შესაბამისად უკვე ეს მევახში, როდესაც ამბობს, რომ თითქოს და არ იცნობს ამეორე ადამიანს და მისგან შეიძინა 1/5%-ად ეს მძრავი ქონება. უკვე პოლიციაც სამწუხაროდ ამის სამართლოს, სასამართლოს, სასამართლო პოლიციაში და აი ამ სიარულში ადამიანი კარგავს უძრავ ქონებას და ძალიან ბევრი რატომ არ არის სახელმწიფო ამ მდგომარეობაში დაზარალებული მოქალაქეების მხარეს და რატომ არის მევახშეების მხარეს? მევახშე მუდმივად არსებობდა, არსებობს, სავარაუდოდ იარსებებს. ყავთ თქვენი მოსაზრებით, ყავთ თუ არა მათ რეალურად ლობები, რომლებიც მათ აი ესე ათამამებენ პირდაპირ, რომ ვთქვათ. ჩვენი ასოციაცია აქტიურად იმუშავებს ამ კუთხით, ამ ლობების გამოვლენას გულისხმობ, აქტიურად მუშაობთ. რაღაც ინფორმაციები გვაქვს, რომ არის არსებობენ ლობები, რომლებიც კონკრეტულ მევახშეებს ფარველობენ. აი ამის გამოკვლევის პროცესში ვარ და შესაბამისად ყველაფერს თავის სახეს დავარქვით. და მაინტერესებს მაინც რატომ არის, რას უკავშირებთ თქვენ საზოგადოების იმ განწყობას, რომ დღემდე მიმართავენ კერძო პირებს, იღებენ სესხებს, მაშინ როდესაც არაერთი ბანკი არსებობს ქვეყანაში, მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, რა უშლით ხელს მათ, რომ მიმართონ ამ ინსტიტუციებს და არ აიღონ კერძო მევახშისგან თანხა? ახალი ეროვნული ბანკის საბანკო რეგულაციები. ეს არის ძირითადი პრობლემა. როდესაც ადამიანებს შავისის გამო აღარ აძლევს ბანკის სესხს და საბანკო ისტორიის, ცუდი ისტორიის გამო და აშენ შემოსავლების არ ქონის გამო და ადამიანებს პანდემიის გამო საჭიროება ფულის უფრო გაეზარდათ, ვიდრე მანამდე და მანამდე არსებობდა საჭიროება ფულის და შესაბამისად ესეთი ადამიანები ყოველთვის მიდიოდნენ მევახშეებთან, ეხლაც მიდიან მევახშეებთან, იმიტომ რომ მევახში აძლევს თანხას, საბანკო სექტორი ვერ აძლევს და ოღონდ ისეთი პირობით აძლევს მევახში, კაბალური პირობით, რომ ყველანაირი იურიდიული ბერკეტი მას თავიდანვე დაკარგული აქვს, მაგრამ სისხლის სამართლის კუთხით კანონი ადამიანს იცავს, როდესაც თაღლითობის ხვერპლი ადამიანი, პოლიცია მინიმუმ ვალდებულია გამოიძიოს კონკრეტული ფაქტი, არის თუ არა ის თაღლითობა, თაღლითობის ხვერპლი. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ახალ მევახშემ გაუფორმა ნასწრების განაცხადება, გამოსავლის ხელშეკრულება, რომ მას ესე ადვილად შეუძლია უძრავი ქონების გაყიდვა. სიტყვიერ შეთანხმება ხდება ხოლმე ხშირ შემთხვევაში და ძირითად შემთხვევაში ყველგან ყოველთვის ესე არის, სიტყვიერად მევახში უთანხმდება ადამიანს, რომელიც მისგან თანხას ესხულობს, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი კითხოს უსმენს, ვაი რა თუ რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ვერ მოახერხა მან თანხის დაბრუნება, მევახში ეუბნება, რომ ამ უძრავ ქონებას გავყიდით, ჩვენ ავიღეთ ჩვენ სასაც გვეკუთვნის მევახში, თქვენ აიღეთ დარჩენილი ღირებულებას. აი ამ მოლაპარაკების პირობას მე არ ღვევენ, როცა გასტობა გამოსყიდეს ვადა გავა და უბრალოდ აგუცხადებენ, რომ თქვენ თითქოს არ იცნობს. მეორე მხარეს და მთლიანად მიაქვთ 5ჯერ და 6ჯერ და 7ჯერ მეტი უძრავი ღირებულების უძრავი ქონები. ფაქტობრივად ხდება უძრავი ქონების წართმევა. და რას აპირებთ თქვენი ორგანიზაცია თქვენ სამომავლო გეგმებზეც, რომ გვითხრათ იმისთვის, რომ აი ეს პრობლემა რაღაცნაირად დარეგულირდეს? მართალია მევახშეები არ გაქრებიან ბაზრიდან და ზოგადად ქვეყნიდან სიფრციდან, თუმცა რაღაცა დონეზე ალბათ რაღაცა რეგულაციას უნდა დაექვემდებარონ ხომ ისინიც? მევახშეების ისტო სამწუხაროდ ყოველთვის არსებობდა და ვაი თუ ეხლ მომავალში არსებობს, მაგრამ აქ არის საუბარი სხვა რამეზე, რომ ადამიანს შეუძლია ერთმა ადამიანმა მეორე თანხას მიასესხოს, მეორე ადამიანს მიასესხოს თანხა, მაგრამ ეს უნდა იყოს კანონით გათვალისწინებული ყველა პირობით დაცული გარანტია უნდა ქონდეს ადამიანს, რომ ის იმ შემთხვევაში თუ გადაიხდის ამ საპროცედურო განაკვეთს, ან თუ ვერ გადაიხდის ან დაგვიანებით საჯარიმო სანქციებს გადახდის, შემდეგ უბრალოდ დაებრუნებს თავის უძრავ ქონებას. აქ ამაზეა საუბარი, რომ ჩვენი ძირითადი ამოცანა რა არის, რომ მევახშეები მას ადვილად უძრავი ქონების წართმევა ვერ მოახდინონ მოსახლეობისთვის, თორე თანხის გასესხების კუთხით მათ იურიდიულად ამას თუ ყველაფერს როგორც წესი და რიგია ისე გააკეთებენ, განახორციელებენ სწორი ხელშეკრულებით, ამ შემთხვევაში მათ შეუძლიათ ფული გასესხება. და მაინტერესებს თუ გაქვთ ზოგადი სტატისტიკა შესწავლილი, რამდენი ადამიანი არის აი მაგალითად იპოთეკით დაზარალებული და ასევე მაინტერესებს საჭიროება რა არის ძირთადად? ზოგჯერ თანხებს იღებენ ხოლმე იმისთვის, რომ რაღაცა ბიზნესი განავითარონ ხო სესხებს? ამ პანდემიის პირობებში ეს ამისთვის კეთდება თუ ადამიანები რეალურად სოციალური კატასტროფის წინაშე დგანან? სამწუხარო პრაქტიკა და რეალობა გვაქვს ქვეყანაში, საზღვარგარეთ მაგალითად სესხის აღების მიზნობრიობა ძირითად შემთხვევაში არის ხოლმე ან ბიზნესის განვითარება, ან რაღაცის შექმნა, მდგომარეობის გაუმჯობესება სხვა ქვეყნებში. ჩვენ შემთხვევაში მოსახლეობას უბრალოდ გადარჩენისთვის აქვს ხოლმე აღებული სესხი, არა განვითარებისთვის, არამედ გადარჩენისთვის. ვინაიდან საპროცედურო განაკვეთი ძალიან კერძო მევახშეების შემთხვევაში არის კაბალურზე კაბალური, ძალიან დიდი მოცულობის, ისეთი მოცულობის, რომ მათ თანხით ფიზიკურად ბიზნესის გაკეთება ადამიანს შეუძლებელია,
ძირითადი კონტინგენტი ადამიანების, ვინც ამ კერძო მიმოხშეს მიმართავენ, ეს არის გადარჩენისთვის აუცილებელი თანხის არ ქონა და შესაბამისად უკვე აი ისეთ პირობებში მაღალი პროცენტ საპროცესო განაკვეთი თანხის აღება, რომელიც უბრალოდ სხვა გზა არ ქონდა. მაგრამ ჩვენი პოზიცია ისე და ისე ვიმეორებ ის არის, რომ მევახშეს ესე ადვილად უძრავი ქონების წარმოება არ უნდა შეეძლოს და კანონით მას არ შეუძლია. ეს არის ანუ საკანონმდებლო კუთხით კანონი, აი ეს წეღარო ჩამოთვალე 180 182 და 363, ეს კანონი არსებობს და ეს კანონი მოსახლეობას იცავს. უბრალოდ აღსრულების პრობლემა. ადამიანებმა არიციან, რომ უნდა მიმართონ პოლიციას და ადამიანებს არ აქვს საშუალება იურისტების, იურიდიული მოსახურების და ჩვენი ასოციაცია პირველ რიგში უფასოდ მოემსახურება ყველა იმ დაზარალებულ ადამიანს, ვისაც ჯერ კიდე არ დაუკარგავს ეს უძრავი ქონება, ან ვის უკვე დაკარგა უძრავი ქონება და მინიმუმ იურიდიულ კონსტატაციას მიიღებენ და ჩვენ სამართლებრივ მხარდაჭერას უცხადებთ მოსახლეობას კონკრეტულად იპოთეკით მევახშეებისგან დაზარალებულ მოსახლეობაზე მოსახლეობა. თქვენი ასოციაცია მშენებლობით დაზარალებულთა მიმართულებითაც მუშაობს. ჩვენ გვესმოდა ხელისუფლების არაერთი განცხადება, რომ ისინი მხარს უჭერენ სხვადასხვა აქციებით იმას, რომ ქვეყანაში სამშენებლო პროცესი არ შეჩერდეს, აშენდეს და გაიყიდოს ბინები, თუმცა რეალურად რა სიტუაციაა ახლა ბაზარზე? სამწუხაროდ პანდემიამ ძალიან დიდი კვალი და დაატყო უკვე ამ დეველოპერულ ბაზარსაც, სამშენებლო ბაზარსაც, სამწუხაროდ ბევრი უძრავი კომპანიაა, ესეც დეველოპერულ კომპანიასაც გაჩერებული იყო და უძრავი ქონებები უბრალოდ ჰაერში არის გამოკიდებული და სამწუხაროდ პანდემიის დროს კიდევ უფრო მეტი დეველოპერული კომპანია ვეღარ ახერხებს მუშაობის გაგრძელებას. მოხდა ამ უძრავი ქონებების შენებლობების შეჩერება, დეველოპერული კომპანიის გაჩერება და ჩვენი ასოციაციის მიზანი არის გადმოიბაროს შეჩერებული შენებლობები, მიმართავთ ყველა დეველოპერულ კომპანიას, ვინც ვეღარ ახერხებს სამშენებლო პროცედურების გაგრძელებას, ასევე მიმართავთ იმ შენებლობით მენაშენით დაზარალებულ მენაშენთა კონტინგენტს, რომ მოგმართონ. ჩვენი სტრატეგია არის შემდეგში, რომ მოხდეს გადმობარება ამ შეჩერებული შენებლობების. სახელმწიფოსთან აქტიური მუშაობის შედეგად მოხდა ეს სხვადასხვა რეგულაციების კუთხით, აი ამ პრობლემების, აი ამ საჯარიმო ზოგს ჯარიმა აქვს გამოწერილი სხვადასხვა მიზეზის გამო, ზოგს აქვს რაღაცა კოეფიციენტის ნაკლებობა, ზოგს უბრალოდ რაღაც თანხები არასწორი მიმართულებით აქვს დახარჯული. ჩვენ აი ამ პრობლემების სახელმწიფოს მხარდაჭერით ასოციაცია, დაზარალებულ მენაშენთა ასოციაცია ვაპირებთ ამ გადმობარებული შეჩერებული შენებლობების მოწესრიგებას, პაკეტების შექმნას და უკვე მერე ახალი დეველოპერული კომპანიებისთვის გადაბარებას ამ სამშენებლო დეველოპერული კომპანიების გაშეჩერებული შენებლობების. ძალიან დიდი მადლობა გიგა, რომ გამონახეთ, რომ პასუხობდით პოლიტნიუსის შეკითხვებს. მაყურებელს შევახსენებთ, უსმენდით გიგა წულეისკირს.